მინდა მიულოცო ჩემს ოკრიბელებს, ჩემს ტყიბულელებს. დამდეგი ახალი წელი 2015 წელი. დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული ვარ. ისეთი სახელმწიფო მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ ხელისუფლებიდან. ისეთი ზრუნვის საგნად ხდება ქალაქ ტყიბული, რომ ჩვენი მომავალი ამ თვითმართველობის დამკვიდრების დღიდან თვითმართველობის ქართული ოცნების მაგხსხედელობაში იქნება ოცნებების ასრულების წელი. ამის იმედს ისმაძლევს, რომ ბიუჯეტი ფაქტიურად გადიდებულია, გაზრდილია, როგორც რეგიონული განვითარების ფონდის მხრივ, ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდის მხრივ, გაზრდილია თანხები სოფლის მხარდაჭერის პროგრამის. და განსაკუთრებით მინდა ტყიბულელებს უთხრა ის, რომ მომავალ წელს ჩვენ ვიცხოვრებთ თბილ სახლებში, გაზიფიცირება დამთავრდება მომავალი წლის ბოლოს და ერთი უდიდესი პროგრამა და სასიხარულოა, რომ ტყიბულელები მომავალი წლიდან მიირთმევენ უკვე ევროპული ხარისხის წყალს 24 საათიან რეჟიმში. გადაწყვეტილია ამ წყლის რეაბილიტაციის პროექტი, გადაწყვეტილია მისი მშენებლობის დაწყება, ჩვენ ახლა ვაზუსტებთ რაღაც დეტალებს პროექტში და მომავალი წლიდან, ალბათ იანვრიდან უკვე შეუდგებით ამ წყლის რეაბილიტაციის პროგრამას. ამის გარდა დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ გელათის სამონასტრო კომპლექსის აღდგენის, 1,000,000 გამოყოფილი მოწამეთის, აბსოლუტურად ყველა სფეროს ვეხებით. ჩვენი პოლიტიკა მიმართულია, ჩვენი ბიუჯეტი მიმართულია ხალხის კეთილდღეობაზე, მათ ჭირვარამის გაზიარებაზე, სოციალური დატვირთვა აქვს. და მე მჯერა, რომ ტყიბული 2015 წელს გაატარებს ისე ლამაზად, როგორც ხვდებით ამ ბოლო ღამეს, როგორიც არის განათებული, გალამაზებული. იმერეთის რეგიონში დარწმუნებული ვარ, ყველაზე ლამაზი ქალაქია და იბრუნებს ტყიბული თავის სამრეწველო მნიშვნელობას, იბრუნებს ძველ დიდებას და ვარწმუნებ ყველა ტყიბულელს, რომ ჩვენ ერთად დავდგები და ტყიბული გადაიქცევა ღიმილის, მეგობრობის, ურთიერთგატანის და პატივისცემის ქალაქად. კიდევ ერთხელ დიდი იმედით ხვდები ამ ახალ წელს, დიდი გეგმები გვაქვს. ჩვენ მუნიციპალიტეტი, გამგეობა, საკრებულო, ჩვენი ტყიბულის მაჟორიტარი ქაბატონი ელისო მუხლ მოუდრეკლად, მუხ ჩაუხრელად ვიშრომებთ, რომ ტყიბულების იმედი გავამართლოთ და ჩვენ უკეთესი ტყიბული შევქმნათ, ვიდრე დაგვხვდა.